ამ ტრაგედიის შემდეგ ძალიან ბევრი ადამიანი გვიკავშირდება ჩვენ საგანგებო штаბი გვაქვს შექმნილი, რამდენიმე ადგილას მართლა ძალიან ბევრი სხვადასხვა ტიპის შემოწირულობა შემოვიდა და ახლა ვანაწილებ. დღეს მოვედი ამ სასტუმროში, სადაც საკმაოდ ბევრი ოჯახია განთავსებული, ორი სასტუმროა გვერდი-გვერდით და მოვიტანეთ გარკვეული სახის დახმარება, პროდუქტები, საყოფაცხოვრებო ნივთები, ზოგი თვითონ რაც ითხოვეს, რა უფრო ჭირდებათ, ჭურჭელი და ასე შემდეგ და ერთიც უნდა ვთქვა, რომ დახმარებაც ბევრია სხვა ორგანიზაციების. მოდიან და ეს სახაც სოლიდარობა როგორც ჩანს საკმაოდ მაღალია, რაც კარგია ჩვენ საზოგადოებაში და რა ვიცი, გვინდა რომ მაქსიმალურად ამ ხალხს ახლა შეუმსუბუქოთ, ძალიან გაჭირებულ მდგომარეობაში არიან და სახელმწიფომ ხელისუფლებას სწრაფად უნდა იმოქმედოს იმისთვის, რომ ამ ადამიანების ბედი გადაწყდეს.